ველიის ქვეყანა საარქივოების შემდეგ პოლიტმეტრიში დავით სუფაშვილი პარლამენტის თავმშენებლობის საბოთონდავი დიდ მადლობა რომ გვიწვეთ სტუდიაში მოგესალმებით დიდ მადლობა მოწვევისთვის და ბოდიშს გიხდით რომ დღემდე ვერ მოახერხეთ თქვენთან მოსვლა გაგვიგზავნა ცოტა გმადლობთ მადლობთ იმედია საინტერესო ინტერვიუ გექნებათ და კომპენსაციაც ამით იქნება პოლიმეტრის მაყურებლისთვის აغيარებს ამას თუ არა მრავლელი კოალიცია ფაქტია რომ პრემიერისაცვლის კონტექსტში მიდის მაინც ბრძოლა პრიორიტეტის. აი დღეს ორი მინისტრი ვნახეთ ჩვენ ფორმალურად თუ არაფორმალურად ჩვენ არ ვიცით ეხა ასე ამას ვერ განვახსნით, მაგრამ საჯაროდ კეთილგანწყობილ ურთიერთობებში. მაინც მინდა თქვენი აზრი პირველ რიგში იმაზე მოვისმინო, რას ეλε თქვენ კოალიციაში არჩეوندების შემდეგ. თუმცა ეს პრემიერის გასვლის შემდეგ მოახერხებთ თუ არა ერთობის შენერჩუნებას, ელი თუ არა რაიმე ტიპის, ვთქვათ, ცვლილებებს და შეთქოთ ხომ არ აღმოჩდება ისე რომ თქვენი იქნება პარლამენტის დამჟდ მომარე, მაგრამ უმრავლესობა კოალიციაში საერთიღულებო პარლამენტში. დავით რგუნე პირდაპირ ამკითხვით იმდენად აპოკალიプსისური სურათი დაიხატა, მაგრამ მე მგონი სტორია რომ ეს კითხები ისმება, ჯობია დღესვე გავცეთ პასუხი ამ ყველაფერს და холаны дав шудитет созагодоебац политикосевит витре иყო та эмкаур квелобаши пирвеликши родосац бцანებთ რომ હોмарицება ბძოლა პირველობისთვის და მინისტრების დროანდელი შეხwebdriver თუ მანამდელი საგასაოურება იყო მის დემონストრირებო მინდა გითხრათ რომ родосац ბიძინა ივანიშვილი მა პოლიტიკურ პარტნიორობად შეგვარჩია მეც ირაკლი ალასანიაც ირაკლი ღარიბაშვილიც დაუც ყველა სხვა ამით მას ჩვენი პოლიტიკური კასტრაცია არ გადაუწყვეტია да амितिмас ჩვენთვის რა პოლიტიკური მომავალი თუ პოლიტიკური ცხოვრების აა დასრულება კი არ უნდა და არამედ ამिति უნდა და სწორედ ახალ პოლიტიკური ძალის პოლიტიკურ ასპარეზზე გამოყანა ამიტომ დღеха ჩვენ ვართ ყველა პოლიტიკოსები ჩვენ ვართ აქტიური მოკალაკეები და ჩვენ გვაქვს იმისი амბიცია რომ ეს ქვეყანა მარტო თუკეთ ვიდრე ის მართა ძინა ხელისუფლებამ თუ იმის ძინა ხელისუფლებამ ეს ერთი მეორე я ჩვენ გამოვიდივართ ხოლმე არქივებში და მას ახლებობას უთკიცებთ რაოდენ მომზადებული ვართ ამ საკითხისთვის რაოდენ სასურველია ჩვენი არქივამ თუ იმ თანამდებობაზე და ეს არის პოლიტიკური ცხოვრების ნორმალური წესი და რიგი товариა ეს ყველაფერი მათ შორის პოლიტიკური კონკურენცია იყოს კანონის და ზნეობის მორალის ფარგლებში ამ დრომდე ეს სამასარგაცდენია თქვენი ფიქრი ზნეობის ფარგლებსაც პოლიტიკური კონკურენცია თუ პოლიტიკური კოალიციაში რა თქმა უნდა არ გაცდენია արգაცენია და ამიტომ ვარ თერთად, იმიტომ რომ არც ერთი ჩვენგანი არც ერთი ირაკლი, არც მეორე ირაკლი, არც მესამე ზურავი, არც მეოთხე ზვიადე, არც მეექვსე და ასე შემდეგ არ ვარ თის ხალხი, რომ უკანონობა ან უზნეობა მოვითმინოთ. არ არ მოგვითმენია დღემდე, არაგვიტანია დღემდე და შესაძლოა ამნიშნითაც შეირჩა ეს გუნდი ბიძინა ივანიშვილის მიერ. ასე რომ, ასე რომ მე მინდა ყველა, ვინც ამ საკითხზე ფიქრობს ისრაელის კოალიციას ხვალ კოლჟია セлис, უფრო მეტი მუშაობა, უფრო მეტი გარჯა, მეტის აღება საკუთარ თავზე თვითონ ჩვენგანს. ყველა მინისტრის პარლამენტის წევრს გამგებელს ვარ, ვიც სადაც იქნება ჩვენი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი და ამითი დადასტურება იმისა, რომ დიახ, ჩვენ ვღირდით იმათ, რომ ვიღაცას ავერჩიეთ პარლამენტში. დიახ, ჩვენ ღირდით იმათ, რომ ministrები ვიყოთ და რომ ჩვენ არ ვართ მხოლოდ ვიძინა ივანიშვილის გუნდი. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი პოლიტიკოსები, პოლიტიკური პარტიები დასჩემ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს და მოხდება ცივილიზებულ ჩარჩოებში, კანონის ფარგლებში, ურთიერთパティვის წემის ვითარებაში. ამასობაში მე თქვენკენ კიდევ გirdებით, რომ აუცილებლად იქნება მაგალითად შემთხვევები, რომდესაც თავრობის რომელიმე კანონპროექტს მხარს არ და ვერ დაუჭერს პარლამენტი. სხვა შემთხვევაში მაშინ პარლამენტი ასკარგავს თუ ყოველთვის ყველაფერში დაეთახმება თავრობას. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მეორე დღესვე ეს იგი სათაურები რუნალ გაზეთებში უნდა იყოს ასეთი რომ აი დაპირისპირება პარლამენტის თავმჯდომარესა და პრემიერშორის, ვინაიდან პარლამენტს も არ დაუჭერა მხარი ბუგალტორს. ცალოდ არ გამიკვირდებათ, იმიტომ რომ მედია ყოველთვის ყურადღებით არის და შეიძლება სათაურები არ გამიკვირდება. რა თქმა უნდა, როგორი გაზეთი პირქით ახლა ვამბობ, კი არ გამიკვირდება მე მას ველი რომ ეს ასე იქნება, პარლამენტაშაში მე ველი იმასაც მეც და ჩემი კოლეგებიც. ძალიან წარმატებით გავართვრებს თავს ამ ામოცანასაც ქვეყნის მართვის და იმ ામოცანასაც რომ მოსახლეობას დავანახოთ და აღვხსნათ რომ ხელისუფლების დანაწილება ნიშნავს ზუსტად იმას რომ ჩვენ ხან დავეთახვებით ერთმანეთთან არ დავეთახვებით შესაძლოა საკონსტიტუციო შესაძლოთ ზეგ გააუქმოს პარლამენტის მიერ მიღებული კანონი თუ აღმოჩნდა ის არაკონსტიტუციური შესაძლოა ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიული მართვის სისტემაზე რომელიც შესაძლოა და მის კარგეთებით ქვეყანაშიც იქნება მაგრამ ამიტომ მე ხელისუფლებაში კი არა მაგრამ მე პარლამენტში ამიტომ მოვედი მე ხელისუფლებაში მე შევარაფერი არც სამსკამიდან და არც სიმსკამიდან სადაც ვარ არ მაინტერესებს ასევეა ჩვენი პოლიტიკური გონდის უდიდესი უმრავლესობა ასევე მოვიდა ბიზნეივანიშვილი ამ საქმეში ამ განწყობეთ ამ განზრახვით და ასევე მიდის როცა მან ჩათვალა რომ თავისი როლი შეასრულა Да, а мы тоже разделяем, что это так икнебно. Вот я говорю, что это к ней насеобраби мис кзавнилат, что შესაძло парламентის უმრავლესობა გადავიდეს ოპონერების უფრო აქტიურ რეჟიმში და, вогадат, შესაძло Давид Усупашвили схემძვალობით мохтес, рагацней оппозиციური, рагац განწყობების უფრო აქტიზაცია ба моментში. Но, говорю, что артиска батонно. Да мы даже нашауле тимაში, что так не судат თქვენс мосазребов, но мы не пасухат. Рогокада, арда гаданашаулебт. Убравот, мы ჩემი ნათქვამის უკეთ თქმის საშუალება აღარ მაქვს. ან ვაღიარებ, ამას უკეთ ვეღარ გამოხატავ და თუ რაც თქვი, იმას თქვენ არ ქმევით იმას რომ ესე იგი ეს ნიშნავს იმას რომ ამას მომერნიშნავს თქვენ მოსკიტულო. ლუუფაშვილი შეიძლება ოპოზიციის ლიდერად მოგვევიდნოს პარლამენტში. უ ეს თქვენი გადასაწყვეტია და ჩვენი სვენელის გადასაწყვეტია. თუმე ეს თქვი. დასეგებია გმადლობთ თქვენ თვითთვით რომ გასტრაცია აღქონია ბიზნესვან შულს არც ერთი პოლიტიკური ლიდერი ძალის მიზნად როდესაც ჩვენ გвих მოკოალიციაშიო თუმცა იკვეთება ამჟამინდელი ტენდენცია რომ მას ყავს კონკრეტული ფავორიტები გუნდში უბრალოდ შესაძლო კონკრეტული ადამიანები არ არიან ფავორიტები მათ შორის ისინიც ვისაც ველოდით რომ იქნებოდენ ასتبه ახ მაგალითად ალასანიას უკვე მერამდენეთ პრემიერი პირდაპირ რომ თქვა პოლიტიკურად урдгамс ту შეიძლება асе так вот роდესაც რამდენი დღის წინ პირველ არხთან ინტერვიუში მან თქვა რომ ალასანია მოდმე ისე იგი ალასანია მან თქვა რომ აკეთებს თავის საქმეს ისე როგორც შეუძლია კარგი მინისტრე მაგრამ მას უკეთესებიც არიანო რატო магნინებს მოდმევად თქვა მის როლს პრემიერი ماشي როგორც ეს ჩვენ ის zar gudkina ცოტა ხნის წინ კიდე ერთ წელს წინ შესაძლო პრეზიდენტობის კანდიდატია პირდაპირ ვისურვებდი რომ არათო ბიზნეევანიშვილის არამედ тотоли ჩვენი მოქალაქის დამორჩეულის შეფასება პირადად ჩემი საქმეანობის იყოს ამ ფორმულაში ჩატეული დღესაც ხვალაც ზეგაც და ხალხი ფიქრობდეს იმას რომ უсуფაშვილი კარგსაკმესაკეთებს თუმცა მასე უკეთესი პარლამენტის წევრები წვავს პარლამენტში მე ვიქნებოდი ბედნიერი ასეთი შეფასება რომ დაემსახლობინა მოდეს ხალხი ფიქრობს რაც ეხება რაც ეხება რატომ თქვა ეს ბატონი ბიძინომ და ალასანიას თემა როგორ და საიდან ტრიალებს ზუსტად იმითო რომ ხელმოცარული პოლიტიკოსები თითათი ყოფილი ხელისუფლებიდან სწორედ ამ თემით პედალირებას ისწრობენ ზადა-ზა და აკეთებენ ამათუ იმ ხანメディア საშუალებით ხან ასე ხან ისე რაღაც ამ საკითხების ჩაწოდებას ასე ვთქვათ საზოგადოებებისთვის რომ აი ალასანია უკმაყოფილოა ალასანია უბედურია ალასანი არ არის რაღაც ის კმაყოფილი رونალდო მადრიდ რეალის ფეხბურთელი იცით ისაც დიახ, ისაც ასე თვადევნებს თას ფეხბურთს. შარშან სეზონის დასაწყისში მან გამოაცხადა რომ ის არ იყო ბედნიერი. და შენგო მთელი წელი საფეხბურთო მედია ამ თემას არჩევდა რომ იქნება ისევ რა რোনালდო ბედნიერი, აი ეხლა იქნება იქნება ხლა რა ბედნიერი, და ამასაკეთებდნენ რეალის ასე ვთქვათ მოწინააღმდეგენი რომ ამ თემით წამოეწიათ თემა. კი, იყო gaugebroba პრემიერ ლიგისა და ირაკლიანასანია შორის. ეს იყო ეს იყო ძлиш დასაწყისში დაახლოებით და ამას მოყვა ძალიან კონკრეტული გადაწყვეტილება ირაკლი ლასანიესთან დაკავშირებით ვიცე პრემიერობის თემას და ამ შემდეგ. მაგრამ ეს თემა ამოიწურა. ეს თემა ამოიწურა და რაც არ უნდა ეცადოს პო პოლიტიკური ოპონენტი თუ ოპონენტის პარდამჭერი ხალხები თუ ვის არიან, ძინევანი شويه ამას პასუხობს რომ ის არაპირებს აყვეს ამ ტიპის ჯორებს, პროვოკაციებს და ის ამბობს რომ ირაკლი ანასანია თავისი საქმეს აკეთებს ძალიან კარგად. რა მასე კარგადაც აკეთებს, სწორედ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აბა ირაკლი ანასანიას ეკითხეთ, ის თulis რომ ერთია და განუმეორებელი? მე გეუბნებით, პარლამენტში ერთი პოზიცია პარლამენტის თავმჯდომარის. ანუ რომ მე თქვა ეს ფინანსობთ რომ მოიწონებოდათ, გამიხარდებოდათ. გამიხარდებოდა. როგორស្គინდათ ისე ჩათვალეთ? აი როგორ რა ვქნა, დედა დავიფიცო, შვილები დავიფიცო, თუ რა როგორ კონსტიტუციაზე ხელი დავადო. და მე გეტყვით, დღეს საქართველოს პარლამენტში არ არ ჩამოვთვლი მე, ჩემგან უხერხული იქნება, თორე პარლამენტში არის ჩემი დაკვირვებით 15-20 გაცილებთ უკეთესი პარლამენტის წევრი ვიდრე დავით უსუფაშვილი. საკანონმდებლო საქმიანობაში აქტიურობით, თავის მომხრველთან აქტიურობით და ძალიან ისე ახლოს ყოფნით, ძალიან ბევრ საქმეებში იმის კეთებით, რაც პარლამენტის წევრ მოუნაკetos. მეtorch არისა ერა ნაციონალური მოძრაობის წევრები. ნაციონალური მოძრაობის წევრებს რამოდენიმე სერიოზული პოტენციალი აქვს სამცხეო-სვარამისარიან დაკავებული. იმიტერენ დაკავებული რომ იყებებიან სადღაც ღაცას ბოლომდე და ხო აქვთ ეს მათი ბრალია. მაგრამ პოტენციალს ა셋ებიც არიან. ამიტომ ეს თემები და კოალიციის შიგნით ნებისმიერი რაღაცა განსხვავებული მოსაზრება, რომ არა თქვა апоკალიფსად და რაღაც ის დასასრულად ან დასასრულის დასაწყებად, მე კიდევ ერთხელ ძალიან კაფიოт ვამბობ, რომ ეს თავרוობა, კოალიციური თავרוობა, წინასგან განსხვავებით ორი ფაქტორის გამო არის პრინციპულად სხვანაირი. და შესაბამისად პრინციპულად სვანაირათაც შანსი გარედან. პირველი, ეს არის კოალიციური მთავრობა. აქ არის 6 პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლობა. ამ 6 პოლიტიკურ პარტიას ივანიშვილის უსენაზე გამოსვლამდე, პოლიტიკურ სენამზე გამოსვლამდე, ochonda თავთავისი პოლიტიკური გზა ზოგჯერ მეგობრები ვიყავით და ხშირად და უფრო ხშირად დაპირისპირებული ვიყავით. ამიტომ მედია არქივიდან შეიძლება დამოკრिपოთ უამრავი გამონათქვამი. რა უთქვამს ამას იმაზე და იმას ამაზე და ასე შემდეგ. მეორე ჩვენ სრულად ღია თამბობთ რომ მრავალპარტიული დემოკრატია ეს არის ის მდგომარეობა საზოგადოების რომდესაც პოლიტიკური ძალები მოდიან ერთად პროგრამის შესასრულებლად და მეერეს შესაძლოა წავიდნენ სხვადასხვა მიმართულებით ჩვენ სრულად ღია ვთამბობთ რომ არ ვაპირებთ ერთი პარტიის შექმნას ეს ნიშნავს იმას რომ ლიბერალისტვის მომავალი ცხოვრება ლიბერალუ გზაზია და ნახული კონსერვატორისტვის კონსერვატორულად და ასე შემდეგ ამიტომ მო მომავალ საპარლამენტო არჩევნებისთვის დიახ, ჩვენ სხვადასხვა ადგილზე შეიძლება ამოცო. ამიტომ, როგორც რა თქმა უნდა, ჩვენ ვიტრებ ბიძინა ივანიშვილი იყო პერსონა რომ მას თქვენ გაგაერთიანეთ, ის აღარ იქნება. ბიძინა ივანიშვილი ახლა მხოლოდ პერსონა შეიძლება შეძლებს. შეძლებს. შემოწმული რეალობა რომლის გამოც გაერთიანდით, ყველა ამ კონკრეტულ ერთად არის. რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილმა შეძლო ის, რას ჩვენ ვერ შევძელით მანამდე, მაგრამ რასაც ჩვენ ცდილობდით მანამდე ეს არ არის ასე რომ ბიძინა ივანიშვილი გამოჩდა ჩვენ ვიყავით თავგააბნეულები და საერთაზე არ ვიყავით რა იყო საკეთებელი და მან მოგვიყარა თავი ერთ კალათაში ასე არისო ჩვენ თავად ोत्დილობდით არა ერთხელ გაერთიანებას ვინც ახლა ერთად ვართ ერთადაც ყოფილართ წინა პერიოდში 2007-8 წლებში მე 2009 წელს და მეორე რამ გასწორდება ძველი ძველი ამიტომაც შეიძლება ეს ისეთ ხოლ ამიტომაც უყურეთ ჩვენ ქონდა მცდელობა ძალების გაერთიანების ქონდა მცდელობა ლიდერის გამოკვეთისა Levanga Chchiladze იყო ასეთ ლიდერი ოპოზიციიდან გამოკვეთილი, მაგრამ ვერ მოვახერხეთ იმ საქმის გაკეთება, რასაც რასაც ცდილობდით. ბიძინა ივანიშვილმა შეძლო იმის გაკეთება და იმაში მოხმარება ჩვენთვის, რომ ჩვენ მიგვიხმარა იმაში, რასაც ჩვენ ვერ ვაკეთებდით ჩვენ რეჟიმში. ეს ის ის არის, მაგრამ რატომ დაყურეთ? რა თქმა უნდა. და რატო გეწყვით? ბიძინა ივანიშვილი ზუსტად 2 წელიწადს იყო მოჩთა პოლიტიკურ ასპარეზზე. მე მე რომ არ დამიჯეროთ რა მე და თავად დაასკვნათ გირჩევთ ორი წლის წინ გავიხსენოთ რა სამბობდა რა მოწონდა და რა არ მოწონდა და რა უндоდა რესპუბლიკური პარტიას რომელსაც მე წარმოადგენენ რა არ მოწონდა და რა უндоდა და რის გაკეთებას ეთხოვდა კონსერვატიული პარტია ირაკლი ანასანია თავისუფალ დემოკრატები ეროვნული ფორუმი რეცველები ვრა ეთხოვდა ეს ხალხი რა უндоდა შეცდომაა არასწორია ის რომ აი ივანიშვილი გამოჩნდა და მან უთხრებ გაგვაერთიანა ის ხალხი რომელიც მანამდე საერთოდ სხვადასხვა პლანეტაზე დაუფრინავდით ჩვენ გვინდოდა ავტორიტარული რეჟიმის დასრულება ქვეყანაში ყველა ამას ვამბობდით ჩვენ გვინდოდა დემოკრატიული საზოგადოებრივი ცხოვრების წესის დამკვიდრება ამ ქვეყანაში ჩვენ გვინდოდა ევროპული ინტეგრაციის დაჩქარება ჩვენ გვინდოდა კონფლიქტების შუამდებიანი მოგვარება და ახალ ომში არ ჩართვა ჩვენ გვინდოდა განხორციელდეს. ჩვენ გვინდოდა სოციალური უსამართლობის, როდესაც მოსახლეობის უმეტესი ნაწილი იყო სიღატაკეში და ახალი ხელ ძინა ფილოსოფოს ესე ვთქვათ მონაგარი და გაკეთებული, ხოლო მცირე ჯგუფზე ნაწილდებოდა. ჩვენ გვინდოდა ამისი განაწილება სამართლიანად და ღარიბი ადამიანებისთვის. ამ ქვეყანაში არსებული საშოვლების მიცემა ეს ყველაფერი გვინდოდა. ვიძრაევანიშვილთან ერთად ჩვენ ევტად შევასრულეთ ამოცანის პირველი ნაწილი მიხეილ სააკაშვილის და მისი უნარო და ქვეყნის დამაქცევარი ხელისუფლების გვერდზე გაწევა. ახლა ეს ქვეყანა არის წინ წასაყვანი ამ პიროვნებში და ჩვენ პოლიტიკურმა ძალებმა ბიძინა ივანიშვიルトან ორწლიანი გამოცდილების გათვალისწინებითაც ეს იყო ურთერთ სასარგებლო ორი წელი. ჩვენ ყველამ ერთვანეთსგან ბევრი რამ ვისწავლეთ და წარწმებული ვარ. შვენ გავაგზელებთ ამ ტვიჩთან პასუხისმგებლობას. თქვენი კანდიდატის ფავორი კზამნელი რომ კოაბიტაცია დასრულდება. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ნიშნავს თუ არა იმას, რომ ეს პროცესი თანამშრომლობის იყო თავსმოხეული? თქვენ არ მოგწონდათ პირადად ეს პროცესი, ვინმე დაგაძალათ რომ კოაბიტაციაში ყოფილიყავით? ასეთი პერიოდი ჩანს რომ აი 27 დადგება მარგლოშვილი ამბობს თან ამჟამად აღარ იქნება ასეთი პროცესი. პოლიტიკურად მე რესპუბლიკელი ვარ და რესპუბლიკური პარტიის განმოსახად დაგეგმეთ. პოლიტიკურად მოსახლეობის უმრავლესობა, ჩემთვის პირადად, იქნება მოწემულობა, რომელთანაც მე უნდა ვიყო პოლიტიკურ კოჰაბიტაციაში. იმიტომ რომ მე არ მგონია და არ მინდა, რომ რესპუბლიკურ პარტიამ ოდესმე მიიღოს ამურჩეველთა 55 და 60 და 70%. ეს იქნება მეორე უკიდურესობა, რაღაც ის და ეს არ მინდა. ეს ასე არ შეიძლება. პოლიტიკაში ჩვენ ვალდებული ვართ ვიყოთ თან თანამშრომლობის თუ თანაარსებობის რეჟიმში პოლიტიკურ ოპონენტებთან. ამასობაში ეს ერთი წელი დამ ერთწლიანი კოჰაბიტაცია, რითი განსხვავდებოდა იმისგან, რაც მანამდე იყო ან უნდა ყოფილიყო და რა შეიძლება ხვალ. რომ ამ დროს დამ ერთწლის განმავლობაში ხელისუფლება იყო მექანიკურად და არასორად გაყופיლი ორად. საპრეზიდენტო, მერის და კიდევ რეგულებელ კომისიებ და კიდევ სხვადასხვა უწყებები, ერთი მხრივ პარლამენტი და მთავრობა მეორე მხრივ. ეს ამ ტიპის კოჰაბიტაცია დიახაც ეს იყო ერთი მხრივ მიხეილ სააკაშვილის კონსტიტუციის შემოქმედების ნაყოფი, მეორე მხრივ იმ ультра დაძაბული პოლიტიკური პროცესის ნაყოფი, რომელიც გვირგვინი იყო 2012 წლის 1 ოქტომბერი. და იმ პროცესმა ჩვენ შეგვიყვანა აი ამ ვითარებაში, რომ ჩვენ უკიדורეს აუცილებლ რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი აღარ იქნება. ეს არნიშნავს იმას, აი აი ზუსტად აკმოდიوار. უბრალოდ არ ამხოლოდ თვითმართველობაში პარლამენტში იქნებიან განსხავებული პოლიტიკური ძალები. პარლამენტი ეს არის ის ადგილი, სადაც განსხავებული ძალები უნდა იყვნენ. ეს ასია, ეს სწორია, ეს კარგია. ამისთვის არის პარლამენტი. მაგრამ, როდესაც კონსტიტუციურად დღესაც კი ამ წუთში პრეზიდენტს აკ, ყველა ძალაუფლება მას შეუძლია ხვალვე ყველა მინისტრი გადათავისუფლოს. აი როგორ იტანჯება ეს კაცი, დარბის რაღაც არ ეძებს, რაღაც არ ჩადის, რაღაც არ ლაპს გواسხავს თავზე, მთელ ამბავს. მაგრამ რას ვერაკетებს უყрет? ის რაც კონსტიტუციაში უწერია. მას დღემდე რამდენი დღეს გავიდა, როცი შე 360 დღე მე მგონი უკვე გასული რაც ახალი ხელისუფლება 360 დღე შეეძლო პრემიერმინისტრი დაეთხოვათ ამ ადამიანებიდან. ეს მას უფლება აქვს. მაგრამ ვერ იყენებს. იძულებითი შეკავების მდგომარეობაშია. ახლა პრემიერმინისტრი ივანიშვილი ჯახედათ მისუფლებებს. მას კონსტიტუციურად პრაქტიკულად არაფრის უფლება რა აქვს, მაგრამ მას დააწვა ქვეყნის მართვის პასუხისგებლობა. ვისგან ველით ამ ერთ წელს განმავლობაში რაღაცებს? გინდ სოციალურ საკითხებში, გინდ სამუშაო ადგილებს, ეკონომიკის აღმავლობა, სამართლინობის აღდგენას, ვისგან ვითხოვთ? პრემიერმინისტრისგან რომელსაც კონსტიტუტი არაფრის უფლებ არ აქვს და ნებისმიერ მომენტში პრემიერ შეუძლია დაიხოვოს მაგრამ მაგრამ თუ კაბინეტს მიიჩნევს კოალიცია ნეგატიურ მოვლენات საერთო კონტექსში საზოგადოების შხალსაზრის ამ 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 ამას რასაც ახლა მე ვყვები დიახ მივიჩნევ ნეგატიურ მოვლენათ თქვენივით რომ საზოგადოებას არ მოწონდა ეს გაზომილი გაქვთ ეს პროცესი არ მოწონდა საზოგადოებას Комитацу регистранანу შემოწდენთან მასალურ მოძრაობას. უღრეტ უღრეტ, ესე იგი, აი როგორ შეიძლება საზოგადოებას მოეწონოს ის, რომ თქვენ გაქვთ უფლებები, მაგრამ არ გაქვთ მისი შესრულების რეალური პოლიტიკური უნარი და მე არ მაქვს უფლებები და მაკესია პოლიტიკური პასუხისმგებლობა მარტო ქვეყანა. ეს შეგვიძლია მოვიცნოთ? თუ ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ იმ კონსტიტუციური და პოლიტიკური რეალობაში, როდესაც პრემიერმინისტრი და პრეზიდენტი ცელძის განმავლობაში სამჯერ შეხვდებიან ერთმანეთს და ამ სამი შეხვედრის განმავლობაში 7ჯერ მოახერხებენ სერიოზულ კონფლიქტს. და ეს მოწონს მოსახლეობას ესაა, მოსაწონდეს გვინდა გაგძლდეს? როგორც მეფრო შეხვედრით ბატონ დავით, აი გაოცროა იმედი კოალიციამ ერთი წლის თავზე თქვენ ფიქრობთ ამობშევლის ნაწილს, რომელსაც არ მოეწონა განსაკუთრებით, აი სწორედ ეს თანამშრომლობაა თუნდაც რომელ ფარგლებშიც ხშირად იყო კონფლიქტი. არა, ახლა არის ხალხი რომ რომელსაც არაფერი არ მოეწონება. გარდა იმისა, რომ ხვალვე მისი კონკრეტული პრობლემა მოგვარდეს, მე მათი მესმის. მაგრამ აქ ჩვენ საუბრობთ ქვეყანაზე, სახელმწიფოზე, 4 მილიონ ახერ ადამიანზე და არა 4 ნახევარ ადამიანზე და თლიანად ქვეყნის მიმდინარე პროცესზე. ამიტომ თუ ჩვენ, თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, ზოგადად, ხომ არ იქნებოდა უკეთესი, რომ საპარლამენტო არჩენებში გამარჯვების შემდეგ ეგრევე გამოგვეთრია თავისი ოთახიდან 3-4 თანამდებობის პირი? და რანჩიეს ჯოგვს ვან საზღუდაზე გამეგვეყანა და გაგვეგდო სამე, არავიც რა მეგვეკნა. მე გეუბნებით, რომ მე თუ თუ ამას საყედურობს ვინმე, უკაცრავად, ვარ ამ საყედურს ვერც მივიღებ, ვერც გავიზიარებ და არც გავაკეთებ. მანამდე ჩვენი წარუმატებლობა ოპოზიციის ივანიშვილის მოსვლამდე ზუსტად ამ ტიპის სუსტრაფობებ მაგან აპირობეს. იმიტომ რომ რაღაცებს ვერ ვითმენდით, გვინდოდა სტრაფად სულ ვითხოვდით არჩევნებს ვადამდე. აი ეხლავე გადადგეს ღაცა. ვითხოვდით გადადგეს საქაშულ მომასავღო აღღო და ამ ჩვენ ვიძახთი გადადები ის ვიჭდა და ამითი ჟარგონს ვიხმარ gaiprawa თუმდაც 2008 წლის აგვისტო. მიძნევანიშვილი მოვიდა და რა გვითხრა 2 წლის წინ არ გამაგონოთ ვადამდელი გადადგომა და ვადამდელი არჩევნები. ჩვენ ვიბძოლებთ, ვიშრომებთ და სწორედ არჩევნების დღეს დავამართხებთ მას. ზუსტად ასე მოხდა და ეს ასეც უნდა მოხდა იყო თუ ქვეყანაზე ვფიქრობ და ებრუნდეთ აი ამ კოალიციას დასრულებაში. მე პირადად გეტყვით რას რას ა მოვიაზრებდი რა დასრულდებოდა ჩემთვის ჩემთვის დასრულდებოდა ყოველგვარი კომპრომისი კანონთან და კონსტიტუციასთან ეს ის ის არის რომ აი ამ თარიღის შემდეგ უფრო მეტი იყოფილ მაღალჩინოსანი შეიძლება იყოს დაკავებული მე არ ვიცი ეს იქნება მაღალჩინოსანი თუ დაბალჩინოსანი ეს იქნება ძინა ხელისუფლების წარმომადგენელი თუ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენელი თუ კიდე იმის ძინა ხელისუფლების წარმომადგენელი მე არ ვიცი ეს ვინ იქნება მე თვლი რომ საპრეზიდენტო არჩევნების დასრულების შემდეგ და თანავე ქვეყანაში უნდა დამყარდეს კანონის უზენაესობა, კიდევ ბავტამას ვიღაცამ კანონის დიქტატურა დაარქვას, როგორ შეიძლება ესე გავიდოთ. რაიმე ტიპის კომპრომისი, იმასთან დაკავშირებით რომ. იცით რა, ევროპა რაღაცას ვერ გაგვიგებს, თუ მオリგი ministri იქნება პასუხისგებაში მიცემული. ეს უნდა დავასრულოთ. და ევროპას უნდა აუხსნათ და საქართველოსაც უნდა აუხსნათ თუინმე პასუხისგებაშია მიცემული. მეორე თუ ყველა ჩვენგანი თქვენს მეც და მთელი საქართველოს ვთulit ჩვენ ჩვენ წარმოგგენაშო აი ეს კონკრეტული ადამიანი დამნაშავია მაგრამ თუმას ეს დანაშაული ვერ დაумტკიცეთ და პროკურატურამ სასამართლომ ვერ იმუშავა ისე როგორც საჭიროა მაშინ ეს ადამიანი უნდა იყოს გარეთ ჩვენ ამ პრინციპებს და ამ სტანდარტებს ზე უნდა გადავიდეთ და ჩემთვის ამას ნიშნავს კოჰაბიტაციის დასრულება ჩემთვის კოჰაბიტაციის დასრულება ნიშნავს იმას რომ რაიმე ტიპის გამართლება ჩემთვის პირადად, ან ჩემი კოლეგებისთვის,^{(1)}^{(2)}^{(3)}^{(4)}^{(5)}^{(6)}^{(7)}^{(8)}^{(9)}^{(10)}^{(11)}^{(12)}^{(13)}^{(14)}^{(15)}^{(16)}^{(17)}^{(18)}^{(19)}^{(20)}^{(21)}^{(22)}^{(23)}^{(24)}^{(25)}^{(26)}^{(27)}^{(28)}^{(29)}^{(30)}^{(31)}^{(32)}^{(33)}^{(34)}^{(35)}^{(36)}^{(37)}^{(38)}^{(39)}^{(40)}^{(41)}^{(42)}^{(43)}^{(44)}^{(45)}^{(46)}^{(47)}^{(48)}^{(49)}^{(50)}^{(51)}^{(52)}^{(53)}^{(54)}^{(55)}^{(56)}^{(57)}^{(58)}^{(59)}^{(60)}^{(61)}^{(62)}^{(6 ეს დამთავრდება მე ამას იმიტომ ამბობ ვერ მოახერხა კოალიციამ ბოლონდე ამერსის საზოგადოების დამყარება ვერ მოახერხა ვერ მოახერხა ეს სწორედ თასო ხო ლიკოფიობი და ეს საზოგადოების შორი საზოგადოების სანგარიშის გაწევის გამო ხან ხან საერთ შორი საზოგადოების სანგარიშის გაწევის გამო ერთი ერთი მიმართულებით ხან ადგილზე საზოგადოების ამათუიმ ჯგუფის მოთხოვნის თუ პოზიციის ანგარიშის გაწევის გამო то паруч бევრამ შეიძლება გაუწიო ანგარიში თუ კი დაიწება ამის ძებნას მე თანგაიშისგან ძრო დასრულდა თქვენ ამბობთ კი და დასრულდა ისევე როგორც რაღაცა დასრულდა თავის დროზე მე პირდაპირ ანალოგიები არ მომყავს რა თქმა უნდა მაგრამ მაინც როგორც მიხეილ სააკაშვილმა ვერ გაიაზრა და მისმა გუნდმა რომ ასლან აბაშიძის ბათუმიდან გაქცევის თანავე რაღაცა დასრულდა მაშინ და უნდა დაეწყო ისხოვრება რომ შესაძ წირდებოდა ეს გუნდი 2003 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ვერ ეს მომენტი გამოეპარა და მე თავადაც საკвеყანას კატასტროფამდე მიიყვანა. ჩვენ მე ასე მგონია და ასე ვხედავ კოჰაბიტაციის დასრულებას. კოჰაბიტაციის დასრულება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველამ უნდა გავეაძროთ, რომ აი ეს მომენტი დამთავრდა. და ხვალიდან და საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ყველგან და ყველაფერში უნდა ვიყოთ ისეთივე უკომპრომिसो და ისეთივე მკაცრი და პრინციპული, როგორც ვიყავით архивნებამდე დანაპირების გაცემის დროს ეს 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 არ ნიშნავს მხოლოდ პასუხგებაში მიცემულ პირთა რაოდენობას შესაბამისად გაიხსნება ასე გამომდის ეს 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 არ ნიშნავს პასუხგებაში მიცემულ პირთა რაოდენობის გაზრდას ეს ნიშნავს პასუხგებაში ადამიანების სწორად მიცემას და თუ ვინმე არასწორად ამიცემული პასუხგებაში მის გათავისუფლებას მე ოდესაც ამბობ რომ კანონის უზენაესობა راس ნიშნავს ერთი მხრივ ნიშნავს უდანაშაულო ადამიანების უფლებების უზენაესობას და მეურემ ხრო უნიშნაოს დამნაშავე ადამიანების შეოხალაია ვიხილოთ გარეთ თუ კი ვერ მოახერხებს პროკურატურა და ეს და ამ ლოგიკით მე რასაც გეუბნებით შეიძლება თუსუფაშვილიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი моралистас необисთა დემოკრატიული ცხოვრების წესის სტანდარტებია რომელიც ასევე განუხრელა დადასწარი მოკლედ ჩვენ ქართლებმა წესების დაცვა უნდა ვისწავლოთ და არანაირი გამონაკლისი რომ ეხლა არ აუშავს სამსახურში ავიყვან მე ამას იმიტომ რომ ვიცნობ ბიძაშვილია ან პარტიის წევრი ან ვიღაცა ან გაუშვებ იმას იმიტომ რომ შარშანძი მახსოვს მისი წენა ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს აი მაშინ შემთთვის დასრულდება ის კოჰაბიტაცია ნეგატიური გარემო. ბატონ დავით კეზერაშვილი, ის დაკავებული ამ მომენტისთვის არის მოლოდინი რომ მოხდება მისი ექსტრადიცია, შეძლებს ქართული სახელმწიფო ამის გაკეთებას თუ ფიქრობთ რომ ისრაელის მოხალაქეობა მას წაადგება ამ შემთხვევაში სამისოთ რომ თავი დაიცოს. ზოგადად საერთშორისო ურტიერტობების რა სხვა ხეყნების სამართლებრივი სისტემები, ეს არის მარტივი საქმე, მარტივი საკითხი, ამიტომ მე დაველოდები მოვლენებს. და ვერ გავუსრები რაפרს. პროგნოზი მე აქ უბრალოდ ვერ მექნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ საფრანგეთის სასამართლო კანონზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებას გამოიტანს, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ როგორც ბრალდებას ისე მის დაცვას ეკნება სრული საშუალება თავისი არგუმენტების გამოყენებისა და თავისი არც მოtorchი სამართლებრივი პროცედურების ამ დაცვით თავისი ინტერესების განხორციელების. ამიტომ ვერ გეტყვით, მე ვისურვებდი, რომ ქართულ მარწსაჯულებას მისცემო და სასვალება თავისი ვერდიქტი გამოეტანა აა ყველა ამ ტიპის საქმეზე და ის ადამიანები, რომლებიც თვლიდნენ შესაძლებლად რომ ყფილიყვნენ ministrები, ემართათ ეს ქვეყანა. აა თავიანთ ქვეყანას არ უნდა გაурბოდნენ და ქვეყანაში არ უნდა უხდებოდეს ასეთ ადამიანების ახაიქაძებნა და მათი რაღაც პოლიტიკური თავისუფლებების საკითხების გარკვევა. კითხვები კეზერაშვილთან დაკავშირებით. ბრამდენს გინდოთ? მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ეს არის უნიკალური მოვლენა, ალბათ გინესების წიგში ჩასაწერი მოვლენა, რომ ესე იგი катастроფული ომის შემდეგ ქვეყანა, რომელიც დამარცხდა და განადგურდა, мораულად, პოლიტიკურად და ყველანაირად კვლავ ზეფსეთი უნებლიე საחסალამათი გამოვიდა თავდაცვის მინისტრ რომელიც იმ катастроფული მოვლენების შემდეგ 2-3ເທში ქვეყნის უმდიდრეს ადამიანად მოგევლინა ეს კითხვები ეს სააკორომთან დაკავშირებული სასაქურებელი შეკითხვები კეზერაშვილის მიმართ მაგრამ აქ არის კორუფცია აქ არის იმედის თემო ამბროვი თემა სეგმენტი ეს კითხვები კითხვები მე ბევრი მაქვს მაგრამ ეს ჩემი კითხვები არ არის პროკურორის კითხვები ეს არის პოლიტიკოსის კითხვები მაგრამ მე კიდევ მეორებ დამარცხებული ომის მინისტრი 2-3ເທში ქვეყნის უმდიდრესი ადამიანი ხდება ეს არის, არ ვიცი. ეს კაცი ან ან ბარცოსჟულებისシナში უნდა წარდგეს. ან რაღაც ესემ სოფიოს წარყვან ბიზნესსკოლებში უნდა ასწავლდეს, ისე იგი ბიზნესის კეთებათა, როგორც შეიძლება გახდე მილიონერი. ბატონ დავით, თქვენი თქვით რომ ნაკლებად მოხდება ანგარიშში გაწევა ყელასთვის გარემოსთვის, matcher-sarter-sars-sars-საგადებისთვის. მე მინდა რომ მოხდეს, მე ვჯერობ. ეს დღეს ახალი ევროპარლამენტის აგერე ურთიერთობათა კომიტეტის რეზოლუციის პროექტი. და მოგიწოდებენ თქვენ რომ ო ფილიპ რე პრემიერ მინისტრი ვანო მერაბიშვილი პოლიტიკურ პატიმ რადარის იქ მოსხენიებული და დაუقოვნებელ უმის გათავისუფლებას გირჩევენ. ახლა კიდევ ახალი პატიმარი გამოჩნდა კეზერაშვილი. ფიქრობთ თუ არა რომ ეს პროცესი და მით უმეტეს თუ კი თქვენ თქვით რომ შესაძლოა კანონის დიქტატურაც კი დავარქვათ იმას რაც მოხდება საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ? თუმცა ფიქრობთ რომ Vilnius-ის სამიტის კონტექსტში შესაძლო იყოს პრობლემები? ეს არის ახალი ამბავი რომ ევროპაში გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები ევროპის ახალხო პარტია, მისი ცალკეული ჯგუფი მე კიდევ ვიტყვი, ნუთუ რო ყველა უკვე აღარ აა არის იმაზე უფრო დაინტერესებული, რომ საქართველოს ეროვნული მოძრაობა ხოცნერად დარჩეს პატივსაცემ ძალად ვიდრე თავი ეროვნული მოძრაობის ბევრი ლიდერი, ვინც დღეს ასპარეზია. იმდენად, დიდათა გქვით მათ თავიანთი ასე თქვათ ბედი დაკავშირებული ბედი პოლიტიკური თორსა სათქმა უნდა ამიტომ ის ყველაფერს ტილობენ ეს რეზოლუცია რომელიც გვებძანათ ევროპის ევროპანული საგარო თერფათა კომიტეტმა ეს ახალი არ არის ეს 4-5 5-6 დღის წინ მოხდა ეს სამბავი როდესაც ბოლო მომენტში როდესაც დარბაზში ნაკლები ხალხი იყო ფობებოდა ორმა პარტიის ამ ორ ამბcodegenმა შეიტანა დამატება რეზოლუციის ტექსტზე Ам сьогодні тут резолюციის текст, რამოდენიმე დღის განმავლობაში იყო მოলাপარაკების საგანი პოლიტიკურ ჯგუფებს შორის და შეჯერდნენ ტექსტზე, რომელიც არის სრულიად მისაღები ამ შემთხვევაში ჩემთვის პირადად და კარტული პარტიისთვის. ბოლო მომენტში ჩაჭდა ეს ტექსტი, პროექტი. ამ წუთშიც საერთ დღესაც მიმდინარეობს ამ თემებზე მუშაობა ბრიუსელს, სტრასბურში იმყოფებიან პარლამენტის წევრები. ა დონ ბუკა პეტრიაშვილია იქ და ყველას ვისაც აინტერესებს საქმის რეალური განმოვებანი ააძლევს სათანადო განმარტებას. მეც პირადად დღეს მიმართე წერილს ევროპარლამენტის კოლეგებს იმ იმისთვის თუ რომ მეტი ანგარიში გაოציონ ბევ რამეს. მათ შორის იმასო თუ ვინმე საკითხს ასე დასვას ევროპაში. რომ თავრობას მოსთხოვს იმას რომ გაუშვით ანუ მერაბიშვილი რაც შემიღაცობ შეიძლება შემოგძახოს რომ დაიჭيرეთ არ ვიცი მიხეილ სააკაშვილი ან არ ვიცი დავით ბაქრაძე და ასე ესე იგი ჩვენ საიდან უფრო ხმამაღლა დაგვიძახებენ ევროპიდან თუ რუსთაველიდან ასე უნდა მოიქცეს მთავრობა ჩვენ ამის დაცვათ ევროპელ კოლეგებს მათ ვისაც ვანო მერაბიშვილის ბედი აღევლოს პირველ რიგში ვთხოვეთ არაერთხელ მოევლინათ საქართველოსი მუდმივი მონიტორები ამ საქმეზე აქ რომ ჩამოვლენ ხოლმე და პოლიტიკურ ქულებს იწერენ შეიძლება რომ მერაბიშვილთან მოინახულებენ პოლიტიკურ პარტნიორს და მერე წავლენ ევროპაში არა ბატონო ჩამოვუშვითა ადამიანები და აკვირდნენ ყველაფერს პოლიტიკურ პროცესებსაც სასამართლო პროცესსაც გაეცნონ ამ ყველაფერს და მერე გააკეთონ ხვა მაგალი განცხადებები პოლიტიკური პატიმარია ვინმე თუ ჩეულებრივი სასამართლო პროცესებია და ამიტომ ამ თემასაც ახლა შეიძლება რომ ახლა თქვენ სიტყვის მასალად გამოიყენეთ მაინც თუკი ყველა კანონის წინაშე უნდა იყოს თანაბარი შესაძლოა რომ პრეზიდენტ ყოფილი სააკაშვილი მოხვდეს აი ამ კატეგორიაში ვინც წარსდგება მართლსაგლობების წინაშე რაღაც კონკრეტული თემებისთვის მე დავიწყებ დავით უსუფაშვილს დიახ შეიძლება წარსდგეს მართლსაგლობების წინაშე თუ რა მექნება ჩადენილი და გავავრცელებ ნებისმიერ სხვა გვარი და სახელს ამასობაში მე ვისურვებდი რომ ქვეყანაში არ იყოს ასეთი კითხვები დასმული და არ გაуცხროთ იმედები ჩვენს ამურჩეველს დასავლეთ პოლიტიკოსებმა მიხეილ სააკაშვილი საქართველოს მოსახლეობის, არ ვიცი 10-დან 9 მაირჭია სულ 8-9 წლის წინ. ამდენად დიდ იმე სამყარებდა მასზე ქვეყანა. 아무তো მე არ მინდა და არც ის მიხარია, რაც ახлахდებდა და რა დღეშიც იყო და რა დღეს ხალხია მასთან მიმართებაში. ამ დონეის იმედგაცრუები არ არის კარგი. არ არის კარგი ყოფილი მინისტრები და პრემიერმინისტრები და აუჩიპა პარლამენტის წევრები ციხეებში იყვნენ, იმიტომ რომ არა პირდაპირ ეს მეც მირტყავს, ანუ სულად გულწრფელად და ღიად გეუბნებით. ანუ ემოციურ პირად ემოციებს გეუბნებით. ახლა ვინც გვიყურებს, იმათი შეხედვარე, რომლებიც ჩემზე არანაკლებ კარგად ლაპარაკობდნენ ტელევიზორში. თურქ ხეყნის სიყვარულსაც იფიცებოდნენ და რა ვიცი საკმეებს აკეთებდნენ. აღმოჩნდა რომ თურმე ერთი კონია საქმე, ერთს მეორეს იქ ფინანსური амბები, ზალადობრივი амბები და ძალიან ბევრი საរამეში ახხეული. Ахла, инс виқурэब्स ра, ритуна ратуна Мендос, ме, туки турме амдонезе შეიძლება ადამიანებმა ერთმანეთი მოვაწყოთ. Но, амето ме ар вар даинтересебули аранайрат. Аравис, айт, ეს ჯინაზე რომ მოდი ვიღაცა იყოს ციხეში. თუმცა, ამას ჩვენ უნდა თვალი გავუსვროთ და რაც მალა გავუსვროთ თვალს უკეთესია, რომ ევროპაში ძალიან ბევრ ისთვის. რასაც მე წავსაუბრობთ მარშაჯულების პრობლემებზე, რაც ძინაწლებში იყო, პოლიციის პრობლემებზე, პროკურატურის პრობლემებზე, მთავრობის, მარშაჯულების, რაც იყო სულ ერთი წლის წინ ამ ქვეყანაში. რაც მეც ვსაუბრობთ, იმ ჩვენ ევროპელ მეგობრებს მით მეტი კითხვა უჩნდებათ, რომ აა მოიცა თუ ეს შესაძლებელი იყო ამ ქვეყანაში ერთი წლის წინ ასეთი დონის განუკითხაობა. ახლა უკვე ამდენად შეიცვალა, ყველაფერო ახლა აღარ არის განუკითხაობა და ტურმე გაატყვევდა ამდენი ხანი სააკაშვილ და ბაქრაძე და ეხლა ვენდოთ ბოლომდე ივანიშვილს და უსუფაშვის და ალასანიას და ხარიბაშუს. იმათ რომ ჩვენს მიმართ ზოგადად ერის და ქueqnis მიმართ ეჭვი გააჩნდათ და გააუღrmავდათ, ეს იმის შედეგიცა, რაც ჩვენ მათ დავანახეთ, რა პრობლემებში ვიყავართ. ამიტომ დავასრულებ, ამიტომ ნუ გაგვიკვირდება, თუ Gare-დან, როგორც კი მოისმენენ ასეთ ამბავს, ეგ ხელისუფლება შეიცवला და ოპელი მინისტრი პრემიერმინისტრი ვატიმრობაშია ან ოპილ პრეზიდენტს ემუქრება ვატიმრობა. ამაზე რომ იქეთ გაучნდეთ ესე იგი ჩვენი ბრალეულობის პრეზუმცია, ანუ ახალმა ხელისუფლებამ უნდა დაამტკიცოს, რომ არ ვართ დამნაშავე ამ ხალხთან მიმართებაში, ეს ნუ გაგვიკვირდება და ეს იქნება. და დღევანდელი ეს ჩანაწერი პროექტში რეზოლუციის, რომელიც დარწმუნებული ვარ საბოლოო ვარიანტში ასე აღარ იქნება. ეს სხვა არაფერია. თუ არა ჩვენთვის ყველასთვის იმის შეხსენება, რომ თუ ეს ასე გაგრძელდა, თუ ხვალ უფრო მაგალთანამდებობის პირები აღმოჩნენენ სადმე, მაშინ ჩვენ გაცილებით მეტად დაგაკვირდებით და გაცილებით მეტი ეთხვა გვექნება. ეს ასია და ამას უნდა შევეგუოთ. ეს ჯამში ჩვენივე ბრალია. კიდე გეუბნებით, ის რაც ჩვენ ვიცით და ის რაც ევროპას და ამერიკას გავაგებინეთ ჩვენი რეალობის თაობაზე, წლების განმავლობაში რა ხდებოდა, ბუნებრივად გაუშიფრეთ თმა ეს ეთხვეები. რო იქნება ეს ხალხიც ისეთები არის. გძოდგჩება მე კიდე კითხვი მრავლად მომს ამიტომ იქნება განაგზოთ ძინას არჩევნო კამპანიით. კმაყოფილი ხართ გიორგი მარგველაშვილის კამპანიით? გიორგი მარგველაშვილი კმაყოფილი ვარ ძინას არჩევნო კამპანიით ისე რა, იქნებ მეც ვერდები ოქალაკიების იმნა წელს რომლებიც ჩვენი კითხოს. მართლა არჩევნები წარდება? რა მართლა ხდება? რადგანაც 700 და 900 თემდის ძარჩო კამპანია, ძინა კამპანიებიდან შედარებით მე მგონი ჩვენ ახლა მეორე უკიდურესობაში ვართ. რაღაც ზედ მეტად აა ჩეულები მშვიდად ყოველდღიურ ცხოვრება ყოველდღიურობით მეომართებით არჩენობამდე რა თქმა უნდა ის რაც იყო ერთი წლის წინ ის იყო ну இмедია აღარასოდეს არ განმეორდება იმ დონის დაპირისპირება და რაცია gladiatoreების შეკინება ყველა დონეზე მაგრამ კამპანია რომ ცოტა უფრო ესე ცოცხალი ყophileყო მე უფრო მოخيბრული და ბედნიერი ვიქნებოდი ა მაგრამ როგორც ჩვენ რას ასაბრალებთ რას უკავშირებთ იმას რომ თქვენი განკარგულების კამპანიაც არ არის როგორც თქვენ ამბობთ ისე როგორც ცელოდეთ а ну видите როგორ ა ამ შემთხვევაში ხელისუფლაში ყოფი პოლიტიკური ძალის წარმოადგენელი კამპანია იყოს რაღაცა супер хмаურიан და რაღაცა არ არის სწორი. აბა გაიხსენეთ როგორобезра თავი ბევрма წინა არჩევნების დროს სულდესაც აი 1000ჯერ გვიმეორებ და რა გააკეთეს როგორ გააკეთეს ამ შემდეგ. ახსოვ რა მე შეასაქ. გარკვეული გაგებით 27 ოქტომბერი ეს იქნება 2012 წლის 1 ოქტომბრის როცა საათი ანუ 1 ოქტომბერი შარშან ვერ დასრულდა ანუ ის პოლიტიკური პროცესი რომელიც 1 ოქტომბერს დაიწყო, გამოიწela ერთი წელი და ახლა ბოლო აკორდია სრულდება. ამ თვალსაზრისით ამორჩეველი 3 წლით ამ საპრეზიდენტო არჩევნებს განიხილავს როგორც გასული წლის საპარლამენტო არჩევნების დასკვნिती ეტაპი, დასკვნिती აკორდი და აი იმის ფონზე მიდის ბევრი რამ და ну შესაძлно какой-пакой. Я думаю, თქვენс кандидатс перволоба. Но меня ак ма интересуетс ай მეორე адგილზე. მე ეს ფიქრობ, ამაში არა ასაკમે. მეორე адგილზე თქვენс თქვენ თანაგუნდელი ლევან ბერძენიშვილივით უფრო დავით ბაქრაძეს გულ შემატკივრობთ, ვიდრე იმ პირველ адგილზე. მე პირველ адგილზე მე პირველ адგილზე გიორგი მარგველაშვილის გულ შემატკივრობ. ყველა данარჩენს усурву მეორე და 20 მე რამდენ რამდენია, сулар вице 21, ხო? 221 ადგილის გაყოფას. რა იქნებოდა თქვენთვის უფრო სასარგებლო როგორც პოლიტიკური კოალიციისთვის, რომ ვინ იყოს მეორე ადგილზე? აბსოლუტურად სულ ერთია. აბსოლუტურად სულ ერთია, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარია გიორგი მარგველაშვილი, მეიღოს დობისის ხოტომი, დობისის ხარესხი, რაც აუცილებელია პრეზიდენტისთვის, რომ შეასრულოს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი როლი კონსტიტუციური უფლებების თვალსაზრისით. ძინა პრეზიდენტებ ზე ნაკლები მაგრამ რეალური პოლიტიკური საზოგადოებრივი როლის თვალსაზრისით გაცილებით მაგალი და საპატიო და სერიოზული როლი, რომ მან უკეთ შეასრულოს. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია უნდა არსებობდეს ყოველთვის ვიღაცა იქნება, მეორე ვიღაცა მესამე, ვიღაცა მეოთხე, სხვადასხვა კონფიგურაციით, ეს სხვადასხვა რამეს ნიშნავს ამორჩეულისთვის მომავალი პოლიტიკური ცხოვრებისთვის, ბუეს ახლა ეს არის ხალხის გადასაწყვეტი. ამიტომ ხელისუფლება, ჩვენი ხელისუფლება, იმით ის განსხვავდება ძინა ფილოსოფლებებისგან რომ ჩვენ ჩვენს შედეგზე ვმუშაობთ და არ ვგეგმავთ ოპოზიციის რაღაცად ადგილებს, ციფრებს, რიცხვებს, რომ შენ მოდეხ თვალი ჩამიკარი, სანახევრად შემაგინე მარცხენო ლოყაში გამარტყი, მარჯვენაში არ დამარტყალ და სამაგენად ამdain პროცენტი გექნება. ასე გამოიზარდა ამ ქვეყანაში ოპოზიციის გარკვეული ნაწილი, ჩვენ ვამბობთ, ოპოზიცია აგერ არის თავის ფალის სამართლიანი საერთჩენო გარემო და ამორჩეულობა გადაწყიტოს დღეს ვინ ვის უჭერს მხარს და პოლიტიკურმა ლიდერებმა გადაწყიტონ ვისთვის რა პოზიციაა მომგებიანი თვლის ნაციონალური მოძრაობა რომ მისთვის მომგებიანია დღეს ილაპარაკოს იმაზე რომ ჩვენ უкет გავაკონტროლთ თუ რაღაც გავაკონტროლოთ მთავრობას ანუ აციეს ხელები და ამობენ რომ კი ბატონო ჩვენ ვсё ჩაუბარდით დავკარგეთ ხელისუფლება ეხლა ჩვენი ფუნქციაა კონტროლი უჭერს ამას მხარს ამორჩეველი სხვა ოპოზიციურ ძალებთან შედარებით დაუჭიროს მხარი პოლიცმენო, კალბატონ ინა ბურჯანაძე, რომ ჩვენ არასაკმარისად კაცრი ვიყავით და რაღაცები ჩავიდინეთ ისე როგორც უნდა ჩაგვედინა და ამიტომ ჩვენი თუ ყმო ყოფილო ხალხის საყანაა უნდა? გიბატონო, აგერ არის რაღაცა. ინა ბურჯანაძე, ხო თქვენ დისკულგელებს ისეკუთრებით გადანაშაულებთ იმაში, რომ მის ძინამდე გაგვთალია ძინაციონალებთან ერთ-ერთი კანდიდატი ინა ბურჯანაძე და ამას თქვათ, ამას ამყარებს ან თავის მოსაზრებას თქვენი თანაგუნდელი პარლამენტის თავმჯდომარემ კომენტარით რომ ეს პარლამენტის თავმჯდომარემ საჯაროთაც და პირად საუბრებშიც პრეზიდენტობის კანდიდატებს ისთანაც უნდა შეხოთ რა მირაცი პიროვა რომე მათი კრიტიკით არ ვიქნებოდა დაკავებული ამარჩენების კანდიდატაში მე ვიქნები და ვარ დაკავებული ჩვენი კანდიდატის ასე ვთქვათ ღირსებების ხაზგასმით და და ვარ დაკავებული იმით რომ საარჩევნო გარემო იყოს თავისუფალი მე ერთი კითხვა დავით ბაქაძის კითში შეგეკითხა მაგრამ ეს არ ნიშნავს ეს არ ნიშნავს იმას რომ ესე იგი ასე გაგძელდება ცხოვრება და თუ ვინმე რამე დაუம்சახურებელ ბრალდებას და წაგვიყენებს თუ წამიყენებს რესპუბლიკელებს თუ მე ეს ასე დარჩება. სადამსახურებელია ბრაუნა ვთქვათ თუ დაუმსახურებელი რომ თქვენ ნაციონალებთან რაღაც ალიანსი გაგქvnd ინობურჯანაძის საწინააღმდეგოდ. არ მინდა, არ მინდა, არ მინდა, თორე ახლა ორი სიტყვა როთქო, მე იმას მოყვება ხუთი წინადადება და არ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი. ეხლა მიმდენარეობს შეჯიბრი გიორგი მარგველაშვილისა და იმ კანდიდატებს შორის. ახ რეспублиკურ პარტიაზე ვიрас ფიქრობ სამაზე არჩეულების შემდეგ და ყოველდღიურად ყველა გავწევთ. და თო ბაკრეც ერთ-ერთი კლიპში შეგნიშნეთ. ხშირად საუბრობენ იმაზე რომ თქვენ განსაკუთრებულად კარგი ურთიერთობა გაქვთ, არამხოლოდ დაძალებით კოაბიტირებთ, არამედ საკუთარი სურვილითაც ეს მართალია. პერსონალურ ურთიერთობაზე საუბრობთ. რაი გეთვით ასე? ესე იგი, ბევრი რამ, დასამკვიდრებელი გვაქვს ქვეყანაში. როგორც თქვენ ჟურნალისტები ხო ხარში ერთი ნაკილი, ვთილოთ დაამკვიდროთ სტანდარტი ჟურნალისტური წევების, ხო? და ასე შემიძლია. აა, და წtildeობთ ამას. დიახ. და ხშირად თქვენი თუკმა ყოფილი როშება საზოგადოების ერთი ნაწილი და თქვენ არიყავთ საკმარისად მიმწოლი უსუფაშვილთან. ან სხვასთან არიქნებით. არა, თქვენ ახო თუ კი, მაგრამ მე ჟურნალისტი ვარ და ამიტომ ვაკეთებ ამას. ეს ზუსტად ასეთ როლი ხარ ხოლმე ხშირად როდესაცაცაცაცამ საყვედუროსო შენ ესე იგი როგორ როგორ დაელაპარაკე იმას იქ ბაკრაძეს თუ აიცი პეტრეს პავლოს ხელი ჩამორთ. ხალხო, მეგობრებო, მე ვარ პარლამენტის თავმჯდომარე. დიმ პარლამენტში მუშაობენ, ხელფასი ღებენ, ასეთი პარტიის წარმომადგენლები, ისეთი პარტიის წარმომადგენლები, ისეთებიც რომლებიც ძალიან მეხატება გულზე, ისეთებიც რომლებიც საერთოდ არ მეხატება გულზე, ისეთები რომელთა პოლიტიკური წარმატება მინდა მომავალში, ისეთები რომლებსაც საერთოდ არ მინდა რომ ხედავდე, იყით აქეთ, მაგრამ მე ვარ პარლამენტის თავმჯდომარე და იქ მოდიან პარლამენტის წევრები და ყოველსააკის ორი წუთი რომელიც აქვს მას ის ყოველსააკის უფლება ბიუროზე მოიཐოვოს რაღაცა საკითხის განხილვა ყოველსააკი უფლება მომმართოს პარლამენტის თავმჯდომარეს ასე რომ მეცენებს საზოგადოების ნაწილი რომ თქვენ ბაკრაძე უფრო მეტად გესიმპათიულება თუნდაც ვიდრე ნინო გურჯანაძე ино буржуазиста, чემი, эსე იგი, urtiert симпатии в შესახებ легендები დადიოდა 2007-8 წლების ძიმებ ღეებში, rodentsაც, эსე იგი, кучаში იყო ძალიან ძიმებითება და მე დაカルбатონიનો стиલોვი 12, ამის განמוખვთას და ხშირად сардаფიდან აუდიოდი მის მოსასვენებელ ოთახში, იმიტომ რომ, эსე იგი, იქ მთელი амბები იყო. იმიტომ რომ ჭირდებოდა ეს საქმეს და буржуаზიстанაც დადიოდი. მაგრამ rodentsაც ვესაუბრები ხოლმე rodentsაც აჭიროა მიხეილ სააკაშვილსაც ესაუბრები ხოლმე ხან და ხანაცაც საჭირო ხვალაც ასე იქნება ზეგაც ასე იქნება და ეს არის პოლიტიკოსის აა საქმე თუთქენ აქ დაუძახეთ ხოლოდ ერთი ფერის პოლიტიკოსებს თქვენ არ იქნებით ჟურნალისტები მე თუ მექნება ურთიერთობა ხოლოდ ჩემ თესე იგი ლიბერალ-დემოკრატიული ღირებულებების ბოლომდე ერთგულ ხალხთან ვისაც მე ასე მივიჩნევ ხო მაშინ დავსდეთ სახში წავიკითხოთ წიგნები და ვიყოთ კლუბის წევრები თუ ქვეყანას ზეურ ფიქრობს, თუ პარლამენტში შეხვდართ, ასე იქნება ხვალ და ზეგა, ასე უნდა იყოს. ის იყო კარგი, რასაც შეედავდით პარლამენტებში დღემდე. ეხლა არ მინდა ყველაფერს გქვაო, თქვენ მაი, ანუ მათ მევინებთ ბიჭებს. ის იყო კარგი, რომდესაც ძინა პარლამენტებში მყოფი პარლამენტის წევრები, სტაჟიანი პარლამენტის წევრები. ახლა მეუბნებიან მე, რომ ისე დამთავრებულა პარლამენტის 4 წლიანი ციკლი. რომ პარლამენტის თავჯდომარესთან 2 მეტრზე მიახლოების საშუალება არ მისცემენ. იმიტომ რომ ვიღაც თავჯდომარები ფიქრობენ რომ ესენ იყვნენ იქ და პარლამენტის წევრი ახლა ნუ ვიჩძდას და ხელი მიაჭiros ღილაკს. ეგ იყოს სწორი და კარგი და დავასრულებ იმით რომ პარლამენტი დაიწყო ბრიტანეთიდან, ხო? ასე ვიცით ყოველ შემთხვევაში, ვიცით რა ფაქტია, ის პარლამენტი, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. ბრიტანეთის პარლამენტის სპიკერი როგორც კი იკავებს ამ თანამდებობას, ტოვებს პოლიტიკური პარტიის რიგებს და პარლამენტის თავმჯდომარე ხდება ამ თვალსაზრისით არაპარტიული, რომელსაც უნდა უზრუნველყოს ხელისუფლების ოპოზიან უმრავლესობის უმცირესობის სამართლიანი კონკურენცია. მე შორს ვარ ამისგან, საქართველოსა ჯერ შორს ამისგან, მაგრამ ვცდილობ, ერთ და ვეცდები კიდეც შემოვიტანო ამის ელემენტები, რომ ზოგჯერ მე ვარ კואლიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი და სხვა პარტიის წარმომადგენელი პოლიტიკურად მიკერძოებული პირი, მაგრამ საპარლამენტო ცხოვრების ერთ სერიოზულ სეგმენტში, სადაც საერთო ამბებია გადასაწყვეტი, მე ვარ პარლამენტის თავმომადგენელი და რუმინული პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, ვინც ამაზე მიბრაზდება, არ აუშვებს. მეტი არაფერი გონდეთ გასაზრაზებელი ცხოვრებაში მეუბრებ. დავრუნდებით რეკლამის შემდეგ, დროებით.